რუსთავში კოსტავას გამზირზე რეაბილიტირებული აივნები 15 თვეში ჩამოიშალა, ბათქაში დაიბზარა და ტროტუარზე ცვივა. მოსახლეობას კოსტავას ქუჩაზე გადაადგილება უჭირს, სულ 20-მდე აივანია დაზიანებული. კომპანია, რომელმაც რეაბილიტაციო სამუშაოები შეასრულა, შიპოს დაგია ქრონიკის კამერის გამოჩენიდან 1 საათში კომპანიამ ადგილზე მუშები გაგზავნა. როგორც ირკვევა, ტენდერის პირობის მიხედვით კომპანიას 5 წლის განმავლობაში აღმოჩენილი ზიანის გამოსწორების ბალდებულება აქვს. ესეთი გარემონტებული არ ვიცი რა, მშვენიერი ბინა იყო. რო ანგრევდნენ, ძლივს ანგრევდნენ. Და ეხლა რაც გააკეთეს, უკვე ერთი მეხუთეთ ჩამოიშალა. ერთი სამჯერ უკვე გააკეთეს. Და ისევ ჩამოიშალა. ვიღაცა, ვინც ამის გამო რაღაც ხელმძღვანელობა აიღო და ამას რეაბილიტაცია ჩაუტარა, უბრალოდ გონია რომ ნამუსი არ უნდა ქონდეს არნერი, იმიტომ რომ ანუ აქ ყველაზე მეტი ადამიანი დადის და გამორიცხული არ არის ის, რომ ვიღაცას ეს ამხელა ძალიან დიდი ლოდი თავში დაეცეს და მისი ცხოვრება დატოვოს კონკრეტულად ამ ადგილას. ჩატარდა კოსტავას გამზირზე ძალიან დიდი მასშტაბური სამუშაოები. კონტინენტს ხედავთ, აქ ძალიან გალამაზებულია ყველაფერი. არის რაღაც ხარვეზები. ამ ხარვეზების გამოსწორებას კომპანია არ გაურბის და პირნათლად შეასრულებს ამ ვალდებულებს და ასე რომ არანაირი პრობლემის საფუძველი არ უქმნება. შევისწავლეთ ყველა აივანს აბსოლუტურად და მას შემდეგ დაიწყება აღდგენის სამუშაოები და ვეცდებით რომ მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს ყველაფრის პირვანდელ იერსახეზე დაბრუნება. ექსპერტიზის დასკვნა თუ არსებობს ხარისხის კონტროლთან დაკავშირებით? სამხარაულის მიერ იქნა ჩატარებული ობიექტი და შემდეგ აი ამ დასკვნის შემდეგ მოხდა ობიექტის ჩაბარება, რა თქმა უნდა, ობიექტის მიღების დროს არ შეინიშნებოდა ბზარები, ეს უკვე შემდეგ პერიოდში მოხდა მათი გამოჩენა.